ოპოზიციის ხელისუფლების წარმომადგენლები აკეთებენ კომენტარებს, აბსურდულად მიაჩნიათ ის მოთხოვნები, რაც საზოგადოებას ჰქონდა რუსთაველის გამზირზე. შეიძლება ითქვას, რომ მათი პირი დღეს ივანიშვილი მეტყველებს თუ არა? მათ გზავნილებში იკითხება ივანიშვილის დღევანდელი პოზიცია. პირდაპირ გეტყვით, სანამ ივანიშვილს აქვს მანევრი, რომ განტევების ვაცებით აკეთოს შავი საქმეები, ის ამას გააკეთებს. ისიც დღესაც ფიქრობს რა, ღარიბაშვილის გადაგდება მისთვის რა პრობლემაა, გეცო? ის ახლა ფიქრობს, მიუშვებს ღარიბაშვილს ბოლომდე, თუ გადატეხა, გადატეხა, თუ ვერ გადატეხა, შეახოცავს ხელს და მოიყვანს ვინმე თალაკვაძეს, ხო, უფრო დავარცხნილი და უფრო ის არის და ის დაიცხებს მერე მშვიდობის უტრედობანას, მაიმუნობას და თამაშს, ხო? აი ეს მანევრი უნდა მოუსყოთ ამ კაცს. და ეს ამ მანევრს ალბათ მოუსყობს საზოგადოების აქტიურობა. რა ვზანეთ? ამ მანევრის საშუალებას ალბათ საზოგადოების აქტიურობა მოუსყობს მას და მკაცრი პოზიცია. მისი არ მოუსყო ეს აქტიობა მას, ესეთი განტევების ვაცები კიდე 100 იყავს იქა, კაცო. არ მოუსყო, ხოლო დღის სინათლეზე იჯულება, რომ გამოვიდეს დღის სინათლეზე. და ის პასუხისგებლობა, რასაც მას აკისრებს ოპოზიცია, სამოქალაქო საზოგადოება, ესე ისტორია, ეს ყველაფერი იტვირთოს ლეგალურად, ხო? ნუ იმალება რა, ნუ იმალება გამოვიდეს დღის სინათლეზე. მან ხო თქვა, რომ თუ ქვეყანაში დიდი პრობლემა გაჩნდა, გამოვა. ამას დიდი პრობლემა რა უნდა გაჩნდეს? გამოვიდეს და ქვეყანა დააბრკეთილი ინებოს და თავისი ბოდიში და ჩასურილი გამოასოროს რა. სხვა გზა მშვიდობიანი გამოსავლის არ არსებობს. ნებისმიერი სხვა გზა, ნებისმიერ სხვა გზას მივყავართ სერიოზულ სამოქალაქო დაპირისპირებამდე, რაც დამთავრდება იმით, რომ ვინც არ უნდა გამოიმარჯვოს, ეს მაინც ვირუსის გამარჯვება იქნება. ჩვენ ხო არ გვინდა ქვეყანა ესეთი რისკის წინაშე დავაყენოთ? ერთ-ერთი ამოცანა, გაანებო თავი ღარიბაშვილს, კაცო, ღარიბაშვილის თავის უბედურება ეყოფა.